Yeah. And well, football team is also congratulations. Oh, yeah. Congratulations on the victory. You intend to BCFTA. BCFTA opens the way to gives the opportunities to the foreign investors to invest in Georgia, US or other investors. But we need from European side to give us the good advices to sign the association agreement, historic agreement. The European Union, there is a lot of work to be done, but we are წარმომადგენლობითი დელეგაცია, რომელიც სწავლობს შესაძლებლობებს გერმანიის მხრიდან, გერმანული ბიზნესის მხრიდან, საქართველოს ეკონომიკაში თანამონაწილეობის, საქართველოსთვის ასოცირების შეთანხმების იმპლემენტაციის პროცესში მხარდაჭერის და ზოგადად ორმხრივი ეკონომიკური და სავაჭრო ურთიერთობების განვითარების მიმართულებით. ამ მხრივ მათ ძალიან სერიოზული განზრახვები აქვთ შესაბამისი კომპანიების, რომლებიც მუშაობენ უკრაინულ, მოლდოვურ მხარესთან, ასევე გამოთქვამენ სურვილს, რომ იმუშაონ ჩვენთან, წარმოადგინონ შესაბამისი ესე ვთქვათ, დასკვნები და შესაბამისი კვლევები, თუ რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ საქართველო უფრო კარგად და უფრო მასშტაბურად იყოს წარმოდგენილი ევროპულ ბაზარზე და რეფორმების იმპლემენტაცია მოხდეს უფრო უმტკივნეულოდ და წარმატებულად.